უმეფო დარჩენილ კახეთში ოსმალეთთან ბატონობას გამოუსწორებელი შედეგი მოხვებოდა. შავში გახიზნული ერეკლეს მამა თეიმურაზი მტერთან რომ არ გამოცხადებულიყო და კუთვნილი ხელისუფლება არ გადაებარებინა. ის იყო საუკეთესო დიპლომატი და მის ასპარეზზე გამოსვლას დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რადგან კახეთის მეფე ბაგრატიონთაგან თეიმურაზის ოჯახი პარად იდგა ქრისტიანულ სარწმუნოებაზე. ქართს იმხელა მნიშვნელობა ჰქონდა საუკუნეების მანძილზე, რომ ვინც მას ფლობდა, კავკასიის გასაღებიც მასვე ეპყრა. უმეფოდ დარჩენილ ქართს კი ოსმალთა ბატონობისას საფაშოდ ქცევა არ აცდებოდა, ამიტომ საქართველოს ეს გული დიდი საფრთხის ქვეშ იდგა. ოსმალეთ ჯერ კიდევ 200 წლის წინ ჰქონდა დაპყრობილი სამცხე-საათაბაგო და ის ახალციხის, ტრაპიზონის, ერზერუმის და არსის საბეგლარბეგოებად ჰქონდა დანაწილებული. აი ასეთი ბედი მოელოდა ქართლსაც, რომლის საფაშოდ გადაქცევას გამალებით შეუდგა ისახ-ფაშა და ის ექვს ნაწილად დაყო. ზემო ქართლი ჩააბარა გივიამილახვარს, მუხრანი მუხრან ბატონს, საბარათიანო ერასტი ყაფლანიშვილს, ტკვრის მარჯვენა სანაპირო მცხეთის ზევით ბაგრატ ციციშვილს, არაგვი არაგვის ერისთავს, ქსანი კი ქსნის ერისთავს. ყველაზე დიდი დაბრკოლება ოსმალებისთვის ისევ და ისევ ქრისტიანობა იყო. იმ უმძიმეს დროში თბილელ ბოლნელმა მიტროპოლიტმა დომენტი ორბელიანმა სიონის ღვთისმშობლის ტაძარში ყოველი კვირაცხოვლობის წინა შაბათს ერთი ადამიანის სული საოხად წირვის დაყენება დააწესა. დიდი ხნის შემდეგ ეს ტრადიცია ჩვენმა კათალიკოს პატრიარქმა ილია მეორემ აღადგინა და სიონში ახლაც ყოველი კვირაცხოვლობის წინა შაბათს დგება წირვა იმ პიროვნების სულის მოსახსენიებლად, ვინც 1727 წელს სიონის ტაძარი და ჩვენი სარწმუნოება იხსნა. ცირცხვილია. ცირცხვილია თავადები. აგი დავთქვით უჯარო შეუკრებილიყავით. ამილახვრის დაზახილზე. რაიცი რა უდებს გულში. რომ უჯარობაზე მელაბარაგები ლოვარცაფ. 500 მხედარი ხევში ქავს გადამალული. შენ? შენ რამდენი ქავს ბარდი? 400 შავხევს ორი მახლავს და არც ამალავ. მე 200 დიახელი. ახლა ერთმანეთის ხორცის გლეჯვის დრო არ არის თავადმა. ქვეყანა უპატრონობით ხელიდან გვეცლება. აღარ იწვის ათქმელს, გივი. ისაკ ფაშამ ბრძანება მიიღო სულთანისაგან. თბილისის სიონი მეჩეთად უნდა თამაქციო. ასე თუ მოხდა, თანდათან ამოართმევე მთელ ქართლს და მერე გათათრება არ აქცდება იცოდეს. მე ავაღებინებ ისახ-ფაშას ხელსგანძრახვაზე. ოღონდ თქვენგან უნდა მქონდეს ზურგი გამაგრებული. უნდა შემომფიცოთ. თუ ოსმალო მაინც ხელყოფს იოს, სისხლი დავიცავთ ჩვენს ქრისტიანობას.
გივი ანდუყაფარიძე ამილახვარი იმ საბედის წერო 1723-ში მხარში ედგა ვახტანგ მეფეს და თბილისს იცავდა. ბრძოლებში შვილიც კი მოუკლეს, რომელზეც ვახუშტი წერდა, მოკლეს ზეგივი ამილახორისა სრული ყოველთავეო. როცა ქართლი ოსმალებმა დაიპყრეს, ამილახვარს სხვებივით სამშობლო არ მიუტოვებია. გავლენიან თავად ისახ ფაშამ ზემო ქართლი მისცა სამართავად. მერე გივი მუდამ ომში იყო და ქართლზე შემოსეულ ლეკებს ჟლეტდა. არც ხელსაყრელ შემთხვევას უშვებდა ხელიდან და თავის სათავადოს აფართოვებდა, რადგან მის პიროვნებაში დიდ სახელმწიფო მოღვაწესთან და მეომართან ერთად მკაცებელი ფეოდალიც იჯდა. 1730-იან წლებში მიცვალებულად ქცეულმა ირანმა ისევ ფეხზე წამოდგომა დაიწყო და ოსმალები შეავიწროვა. ეს ქართველებმაც იგრძნეს და ამოქმედდნენ. 1724 წლის ოქტომბერში გივი ამილახვარი მამუკა მუხრამბატონთან ერთად გორში ჩამოქვეითდა. მოქალაქეები ფიცით შემოიმტკიცა და მათ სახლებში რჩეული მეომრები გადამალა. მაშინ თურმე გორში მდგარი ოსმალები ციხეში რაღაც მშენებლობისთვის მოქალაქეებს მორებს აზიდვინებდნენ და მათ მაინც და მაინც არჩხრეკდნენ. აი ამით ისარგებლა გივი ამილახვარმა. შეარჩია 4 გამორჩეული ვაჟკაცი და ინათა თუ არა ამ 4 კაცმა გაიდეს მორები მხარზე, ამოიტანეს და ზეთ ციხის კარიბჭეზე დაყარეს, ისე რომ ოსმალებს კარის დაკეტვა ვერ მოეხერხებინათ. და როდესაც ქალაქში გადამალული ქართველები ციხის ასაღებად დაიძრნენ, ოთხეულმა ხმლები იშიშვლა, რომელიც კალთის ქვეშ ჰქონდა დამალული. ციხეში შეცვიდნენ, გარნიზონის უფროსი დაჭრეს, ოსმალომცველები ამოჟილიტეს და ქართველებს გაგაუხსნეს. გივი ამილახვარის მეთაურობით იმ დღეს ამოწყვიტეს მთელი გარნიზონი. აი ასე დაიწყო ქართლში აჯანყება. იმ დროს თბილისის ფაშა უსუპ ისაყიზზე კახეთზე სალაშქროდ ჯარით მაღაროს იდგა. თეიმურაზმა დრო დაიცა ღამი თავისი კახელები თავს დაესხა ოსმალებს და შავი დილა გაუთენა. დამარცხებული ოსმალების დასახმარებლად ქიზიხში ლეკები გამოჩნდნენ და სოფლები დაარბიეს. მაშინ ჯერ კიდევ პირტიტველა ერეკლე ბატონიშვილმა ბრძოლისკენ მოუწოდა ქიზიყელებს და მთის ძირა სოფლებს. პატარა კახის დაძახილზე თურმე ქალები თვითონ უკაზმავდნენ ცხენებს ქმრებს და ტანზე იარაღს ასხამდნენ. აისხი. შეიშალე დედაკაცო. მთელი ქისიყი ფეხზე დგას. ერეკლე ბატონიშვილი ლეკზე მიდგა. ასე რო შავ. რა უნდა დააკლოს 15 წლის ღლაპმა ბატონიშვილმა კბილებალეს ილეკებს. მაშინ იჯექიში. თავზე ნაცარი დაიღარე და ჩუმადი წერები ჯვა. მაგრამ ლეკები არ მოვნე და დაგაკლავენ ამ კერასე. ბატონიშვილი მომწადება!
Oman Kherkheulidze tserda. Mashin iqo Zemepisa Teimurazisa Irakli tselisa 15-isa, romelman shemoiqara soplebidan jari. Etsia Neishinis mindorshi da zlierat shemueben es lekni. Garna tvit qrma Irakli shevida shinagan jarsa lekisasa da pirvelad man mokla katsi. Da amis mkhilvelta kats da ertpirat mimartes qivilit da tsinatsariktsies jari lekisa. მოსწვიტეს და მოვიდნენ მაღაროს გამარჯვებულნი, რომლისთვის ფრიად მხიარულნი იყვნენ კახნი, იხილეს რა სიმხნე და მამაცობა მემკვიდრისა თვისისა. ალბათ იქ დაიბადა ცნობილი ლექსიც. ერეკლე ბატონიშვილი ერთი პატარა კახია, ჯაჭვის პერანგი ჩააცვეს გაჰკრა ხელი და გახია. Სწორედ 1725-ში პირტიტველა ერეკლემ რომ პირველი ბრძოლა გადაიხადა იმერეთის ბაგრატიონთა სამეფო ოჯახში ქვეყანას მეორე დიდი მეომარი სოლომონ პირველი დაებადა. ოსმალთა 12 წლიან ბატონობას ქართლ-კახეთში დღეელეოდა. აჯანყებული ქართველების შეჩერება შეუძლებელი გამხდარიყო მათთვის. ამიტომ დახმარებისთვის მტერმა სათარეშოდ მუდამ დარაზმულ ლეკებს მოუწოდა. დაღესტნელები პატარ-პატარა რაზმებად მთელ ქართლ-კახეთს მოედვნენ და მათი ასეთი ქაოსური თავდასხმების აღკვეთა გაძნელდა. იარაღში ჩამჯდარი ქართველობა ციხე კოშკებში გამაგრდა. იდგა 1725 წელი. მაშინ თეიმურაზ მეფემ ზუსტად მოძებნა გამოსავალი და გადაწყვიტა ლეკების მთავარ ბუნაგზე ჭარბელაქანზე მიეტანა იერიში. ასეთი რთული ლაშქრობისთვის დიდი ძალა იყო საჭირო და მანაც გაძლიერებული ირანის მთავარ სარდალს ნადირს მიმართა დახმარებისთვის. ნადირმა თეიმურაზის თხოვნას კახეთში ყიზილბაშთა ლაშქრის გამოგზავნით უპასუხა. ირანელთა გამოჩენისთანავე ოსმალებმა ყარაღაჯის ციხეს მიატოვეს და მოკურცხლეს. თეიმურაზმა მათ მიერ მიტოვებული ზარბაზნები თელავში გაგზავნა და კახელ ყიზილბაშთა ლაშქრით ჭარბელაქანს შეესია. ზედიზედ დააქცია ციხეები, დაწვა და მიწასთან გაასწორა ჭარი კატეხი და თალაში. დამრთხალი მოსახლეობა მთაში გაიქცა. თეიმურაზის ამ გაბედულმა ნაბიჯმა ლეკების თარეშისაგან დროებით ამოასუნთქა ისედაც ბრძოლაში ჩაბმული ქართლ-კახეთი. ამით ზურგამაგრებული ქართლელები თბილისში ოსმალთა გარნიზონს დაეცნენ. ერევანთან მდგარმა ნადირ ავშარმა აქაც ყიზილბაშთა რაზმი გამოგზავნა ქართველების დასახმარებლად. ოსმალების ბატონობით გაწამებული ქართველები მათი ჟლეტით იყვნენ გართული და ჯერ კიდევ ვერაცნობიერებდნენ, რომ ირანელთა მხარში დგომა ახალ უღელს მოასწავებდა. მათ ჯერ არ იცოდნენ, რომ ნადირ ავშარის სახით შაჰ-აბასი არანაკლებ დაუნდობელი მტერი მოსდგომოდა საქართველოს საზღვარს. სამაგეროდ ნადირმა იცოდა, რომ ქართველები არც ერთ მტერს გულხელდაკრეფილი არ შეხვდებოდნენ. და მაინც ვინ იყო ეს ნადირი დანგრეული ირანისგან, ისევ სახელმწიფო რო ჩამოაყალიბა. მეომარ თურქმანთა ხორასნის მიწაზე, დერაგოსში 1698 წლის 22 ოქტომბერს დაიბადა ნადირი. ის მწყემსის შვილი იყო ავშართა მომთაბარე ტომიდან. ძლიერი ხასიათის წყალობით ნადირი თავისი ტომის ბელადი გახდა. საუკეთესო მეომარი იყო და გამარჯვებას რიცხვ მრავალ მტერზე 1000 ოინებით აღწევდა. უდამ წინა ხაზზე ბრძოლით მაგალითს აძლევდა ჯარისკაცებს, რომლებიც მას აღმერთებდნენ. როცა ირანს ავღანელები ჯიჯგნიდნენ ნადირ ავშარმა, იმპერიის ჩრდილო-აღმოსავლეთი მიწები გააერთიანა. ამით შაჰ-თამაზის ყურადღება მიიპყრო და 1726 წელს ის ირანის ჯარების მთავარსარდლად დაინიშნა. ნადირმა მათივე სამშობლოში შეუტია ავღანელებს და ირანი მათგან გაწმინდა. უკვე 1722 წელს დიდი გავლენის მქონე ავშარმა გადააყენა უნიათო შაჰ-თამაზი. ტახტზე მისი მცირეწლოვანი შვილი შაჰ-აბას მესამე აიყვანა და იმპერიის ფაქტიური მმართველი გახდა. 1724 წელს ოსმალებს შირვანში შეუტია, ქალაქი შემახა წაართვა.
რუსეთს პეტრე პირველის მიტაცებული გილანი, მაზანდარანი, ასტრაბადი, ბაქო და დარუბანდი დაათმობინა. მერე ბაღდადის მიმართულებით დაამარცხა ოსმალები, ერევანთანაც გაანადგურა მათი არმია, ყარსი აიღო და უკვე 1725 წელს საქართველოსკენ იბრუნა პირი. სანამ ერევნიდან დაიძურებოდა, ოსმალთა წინააღმდეგ აჯანყების მოთავე გურჯები ნადირმა თავისთან მიიწვია და დააპატიმრა. როდესაც მისი ურდო ქვემო ქართლში შემოვიდა, გივი ამილახვარმა მარჯვედრო დაიცა, ქაიხოს რო ავალიშვილი აიყოლია მუხრან ბატონთან ერთად და ნადირს გზიდან გამოეპარა. თბილისში მოსულმა ავშარმა ჯერ თაბორის ციხე დააქცევინა და შემდეგ გორი. ჯარები გაუსია იმ სათავადოებს, რომლებიც ვახტანგ მეექვსეს ერთგულებდნენ და რუსეთში მიწერმოწერა ჰქონდათ. გაუსივა ჯარი არაგვის ერისთავს ბარძიმს, 4000 ზემო ქართლს, 4000 საციციანოს, ანანურს და იმას აქეთ ქსნის ერისთავისას მონასტრის ქვევით დასწვეს ზემო ქართლი ფახანიდან დაწყებული მუხრანამდე აოხრესო, წერდა სეხნია ჩხეიძე. აი ასე დასაჯა ნადირ შაჰმა ვახტანგ მეექვსის მომხრეები, რომლებმაც არც კი იცოდნენ, რომ ჯერ კიდევ 1730 წელს რუსეთის მთავრობა მათ მეფეს გარკვევით განუცხადა, რომ ქართველები თურქების წინააღმდეგ ბრძოლაში მხოლოდ საკუთარ თავს უნდა დაღრმავდნენ. ვახტანგ მეექვსეს და მის მრავალრიცხოვან ამალას კი უკვე იმპერატორისგან ნაწყალები ჰქონდა, დიდებული მამულები. მათი შვილები იმპერიის სამსახურში იზრდებოდნენ. მანამდე მტერზე უარესი, გასპარსელებული და გაოსმალებული ნაქართველარებით გაწამებულ საქართველოს ახლა მათი სახით რუსულად გადაგვარებული შვილები ეზრდებოდნენ. ქართლკახეთში ისევ ყიზილბაშობა იკიდებდა ფეხს. და ნადირ ავშარმაც მის მართველად პარსოფილი ბაგრატიონი თეიმურაზის ძმის შვილი ალი მირზა იგივე ალექსანდრე დანიშნა, რომელმაც თავი მით ისახელა, რომ ნაომარ თბილისელებს 8000 თუმანი წაგლიჯა, აციოკებულ გლეხებს კი 75000 ფუთი ხორბალი 3000 თუმანთან ერთად და ნადირს მიართვა. იმ ცოდვის დღეებში ერთი ამბავიც მომხდარა თურმე. გივი ამილახვარის ასული ვახტანგ მეფის გადაგვარებული ძმის იესეს ვაჟზე თეიმურაზ ბატონიშვილზე ყოფილა დანიშნული და მათ სიყვარულს ამბატყვებოდა ხალხი. ჯერ კიდევ ერევანში მოუთხოვია ნადირს გივისთვის ქალი მისთვის მიეცა, რაც ამილახვარს უპასუხოდ დაუტოვებია. ქართლში რომ შემოვიდნენ, ყიზილბაშებმა ქალი მოიტაცეს და ნადირს მიიქვარეს ჰარამხანაში. გამწარებული საქმრო თეიმურაზ ბატონიშვილი ამის შემდეგ გარეჯის უდაბნოში შემდგარა ბერად. აი ასე დაწყებულა იმ ადამიანის სამონასტრო ცხოვრება, ვინც მოგვიანებით დიდი მწიგნობარი ანტონ პირველი კათალიკოსი გახდა. უკვე ოქტომბერში თავისი ცხენაკლე მურმებზე ახუნძლული მომთაბარე ურდოთი ნადირი თბილისიდან აიყარა და გამოსაზამთრებლად შირვანში მდინარე არეზის პირას მუღანის ველზე დაბანაკდა. 1726 წლის ნოურუზ ბაირამის დღე რომ გათენდა, მუღანში შეკრებილ 100000 კაცს აუწყეს ისპაჰანში პატარა შაჰაბას მესამე გარდაიცვალაო. ცოტა ხნის შემდეგ ლაშქრის თავკაცებმა ნადირს თხოვეს დაობლებული ირანის შაჰი გამხდარიყო. მოჩვენებითი ყოყმანის შემდეგ თითქოს ცირეწლოვანი შაჰის სიკვდილში მას ხელი არ ჰქონდა გასვლილი, წყემსის შვილმა ნადირ ავშარმა ირანის ოქროს გვირგვინი დაიდგა. იქვე მოჭრილ ფულზე კი, რომელიც მას თავზე გადააყარეს, ასე ეწერა: და ემ სოფლიოს ეუწყოს მომავალი დამპყრობლის ნადირის გამეფება. უღანიდან გურჯების მოსარჯულებლად ნადირ შაჰმა დაუნდობელი სეფიხანი გამოგზავნა ლაშქრით. სეფიმ ჩამოსვლისთანავე არნახული გადასახადები შეაწერა ისედაც დარბეულ ქართლკახეთს.
ქართველებმა მანამდე ოსმალების საჟლეტად ამოღებული ხმლები ახლა ყიზილბაშებზე ალესეს და ერთიანად იფეთქა ყველგან აჯანყებამ. სეფიმაც სადამსჯელო რაზმები გაუსია შიდა ქართლს, რომელსაც მარჯვედ დახვდნენ თავადები და ისეთი სისხლი ადინეს, რომ სეფიხანი იძულებული გახდა თბილისში ჩაკეტილიყო. ცოტა ხანში ბრძოლები რომ მინელდა, სეფიმ დამტკბარი სიტყვით მოსალაპარაკებლად მიიწვია გორის ციხეში აჯანყების მოთავეები და დააპატიმრა. ტახტბატონი თეიმურაზი, ამილახვარი გივი, თარხანი ლუარსაბი, არაგვის ერისთავი ბარძიმი და ჩოლოყაშვილი გივი. შანშექსის ერისთავი გორში არ გამოცხადა და როდესაც მის წინააღმდეგ ჯარი გაუსია სეფიხანმა, სულ თავბედი აწყევლინა ყიზილბაშებს. თეიმურაზ მეფეს დიდებულებთან ერთად ბორკილი დაადეს და ირანის გზას გაუყენეს. თეიმურაზის გადმოცემით, როცა ისპაჰანში ჩაგვიყვანეს, გვეგონა იმ დღესვე დაგხოცავდნენო, მაგრამ ნადირ-შაჰს გურჯი ავტორიტეტების გაერთგულება უფრო აძლევდა ხელს. ამიტომ არაფერი ავნო მათ და ანდაჰარში სალაშქრო თან გაიყოლა. როცა ავღანელები საბოლოოდ დაიმორჩილა, ნადირი ინდუეთის შორეული ლაშქრობისთვის მზადებას შეუდგა. თეიმურაზის თანამეფეები არც ერთი წუთით არ ეკუთვნოდნენ საკუთარ თავს. რაც მაშინ ნადირ-შაჰმა მისი და ქართველი დიდებულების თავისუფლების სანაცვლოდ მოსთხოვა, იმას ყველაფერი ჯობდა. არადა ქართლ-კახეთი უპატრონოდ იყო დარჩენილი და ახლა მისი მესვეურების სამშობლოში დაბრუნება უფრო მეც ნიშნავდა, ვიდრე შვილები. ნადირმა თეიმურაზს თავისი ძმისშვილისთვის ცოლად ასული ქეთევანი მოსთხოვა. ხოლო შორეული ინდუეთის ლაშქრობაში თან წასაყვანად ერეკლე ბატონიშვილი, რაც მის ფაქტიურად ძევლობას ნიშნავდა. უჯიშო გადამთიელზე ქალიშვილის გათხოვებას ასე მოსთქვამდა თავის ლექსში თეიმურაზ მეორე. თვით ყეენმა უსამართლო საქმე მიიყო მეტად ძნელი, გამომართვა ქალი პირმზე, ვისგან ნათობს ღამებენელი, ძმის წულს მისცა შესართავად კვლავ ბოძება საღარველი, გამე მისის მოშორებით დამიწყლულდა გული მრთელი. ხოლო თავისივე გაზრდილ ლექს ერეკლეს პირდაპირი და კაცური წერილი მისწერა. სასურველო ძეო ჩემო, სადაც ბოროტი შეგვემთხვევის იქ სიკეთეც მოგველის, იძულებითა მოგიწერე ესრეთ, რომ შაჰსა სურს განთავისუფლება ჩემი ტყვეობისაგან. გარნა მხოლოდ ითხოვს მოსვლას შენსა და რათა თანა წარმოიყვანო ასული ჩემი და დაიშენი ქეთევან. ხოლოდ მოსვლა შენი აქა სპარსედად მომანიჭებს მე განთავისუფლებასა ტყვეობისაგან, ესრეთია ნება შაჰისა. ცოტაა ჩვენს ისტორიაში ისეთი მამაშვილობა, როგორც ამ ორ ადამიანს ჰქონდა. უმკაცრეს სამხედრო წესზე აღზრდილი 18 წლის ერეკლე უსიტყოდ დაემორჩილა მამის ნებას და საუკეთესო მეომარი თავადიშვილების თანხლებით ირანის გზას დაადგა. აკძალე საქართველოს ისტორია.